მოგესალმებით, ეს ტაბულაა, მე ლევან სუთიძე ვარ და ჩვენ ვსაუბრობთ რელიგიაზე. დღეს ჩვენი სტუმარია ლადო ნარსია, საეკლესიო სამართლის სპეციალისტი და თეოლოგი. ბატონო ლადო, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენი განსახილველი თემა საეკლესიო სამართალსაც შეეხება და ბოლო დროინდელ მოვლენებსაც. მაშასე პეტრე მიტროპოლიტი ჭყონდიდისა სანქცირებულია სინოდის მიერ. მას სინოდმა მისცა გაფრთხილება და ამასთანავე გამოიყენა რაღაც უცნაური ზომა, კერძოდ ჩამოართვა საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ხელმძღვანელობა, რომელიც გადაეცემა შემდგომში სხვას. პირველ რიგში სინოდმა მოიყვანა 5 მუხლი, ეს არის მოციქულთა 34 და 55 კანონი, ანტიოქიის ადგილობრივი კრების 9 კანონი, ტრულის მე-6 საეკლესიო კრების მე-20 კანონი და მეორე საეკლესიო კრების მე-6 კანონი. ანუ 5 ესეთი ძლიერი სათაურის მქონე კანონით მოხდა მისი სანქცირება და ეს სანქცირება იყო ამ კანონების დარღვევისთვის გაფრთხილება. რა სიტყვით აი ამ სანქციას? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ წავიკითხეთ ეს კანონები და ცხადია გაგვიჩნდა კითხვები. კითხვები უპირველეს ყოვლისა ეკუთვნის ადამიანებს, ვინც წარმოადგენს საეკლესიო ადმინისტრაციას და ფიქრობს იმას, რომ ამ კანონების გამოყენება ხდება საფუძველი გარკვეული ტიპის სასჯელის. საეკლესიო ტრადიციაში კანონები არ იკითხება ბლანკეტური აღქმით, მხოლოდ საეკლესიო ტრადიციაში კანონებს გააჩნია განმარტებითი, ესე იგი, შუალედური გაგება, რაც აუცილებელი წინაპირობა იმისათვის, რომ გავერკვეთ კანონის არსში, მისი შექმნის ისტორიაში და იმ კულტურულ, ისტორიულ თუ სხვა ფაქტორებში, რომელმაც განაპირობა ამ თუ იმ კანონის შექმნა. მე შემიძლია სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო, რომ როგორც მოციქულთა 34, 54, ანტიოქიის მე-9 კანონები, ასევე ნაწილობრივ მეორე მსოფლიო კრების მე-6 კანონი და ტრულის მე-20 კანონი აბსოლუტურ შეუსაბამობაში არის პრობლემასთან, რომლის შესახებაც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, ან რომლის შესახებაც თავად საპატრიარქოს წარმომადგენლობამ, წმინდა სინოდმა და ვისახელა ჩვენ მიზეზი, რის გამოც ბატონო, სანამ განაგზავნოთ, მოდი მე იმ მუხლებს, რომელიც მცირეა შედარებით მაყურებელს გავაცნობ, მაგალითად ტრულის კრების მე-20 კანონი ამბობს, ეპისკოპოსს არ აქვს უფლება საჯაროდ იქადაგოს სხვა ქალაქში, რომელიც მის განსაგებელში არ შედის, ხოლო ვინ შემჩნეული იქნება ასეთ ქმედებაში, განკანონებული იქნას ეპისკოპოსობიდან და მხოლოდ სამღვდელო საქმე აკეთოს. შემდეგ მოციქულთა 55 კანონი, კლირიკოსი, რომელიც ეპისკოპოსს შეურაცხყოფს, განკვეთილი იქნას, რამე თუ ნათქვამია მთავარსა ერისა შენისასა არ აჰქვა ბოროტი. მოციქულთა კანონი 34. ყოველი ერის ეპისკოპოსები უნდა ცნობდნენ პირველს მათ შორის, აღიარებდნენ მას, როგორც თავს, ანუ მეთაურს და თავიანთ ძალაუფლებაზე აღმატებული არაფერი მოიმაქმედონ მისი ნებართვის გარეშე. მათ მხოლოდ ის საქმეები აწარმოონ, რაც თავიანთ ეპარქიებსა და მათთან მიმდებარე ადგილებს ეხება, მაგრამ პირველმაც არაფერი მოიმოქმედოს სხვებთან შეუთანხმებლად, ვინაიდან ასე აღესრულება ერთაზროვნება და განიდიდება ღმერთი სულიწმინდის მადლით. ანუ აქ არის საუბარი 34 კანონში ახლა ჩვენს რეალობაში, რომ პატრიარქთან უნდა იყოს ეს ყველაფერი შეთანხმებული და უნდა აღიარებდეს მას მის ძალაუფლებას მასზე დიდად, ქვევით არის ნაჩვენები, რომ რაღაც შეურაცხყოფისთვის განკვეთით ისჯება და მეორე მე-20 კანონი არის, რომ თუ შენ წახვალ სხვა ეპარქიაში და იქადაგებ, შეიძლება განგაკანონო, ხო? ანუ რაღაც სასჯელს დაგიქვემდება, მაგრამ ანტიოქიის მე-9 კანონს და მეორე კრების მე-6 კანონს სიდიდის გამო აღარ წავიკითხავ, მაგრამ აი ამასთან დაკავშირებით რატომ არის მაყურებელსაც რომ აუხსნათ, რატომ არის ეს კანონები შეუსაბამო იმასთან, რაც ასე ვთქვათ, იმ თემასთან, რომელსაც ჩვენ ვეხებთ? დიდი მადლობა იმისათვის, რომ თქვენ დაახლოებით ის აზრი შემოგთავაზეთ, რაც სავარაუდოდ მსმენელთა ძალიან დიდ ნაწილში ამგვარ შთაბეჭდილებას მოახდენდა. მე ახლა შევეცდები გითხრათ კანონის ნამდვილი შინაარსი. კი ბატონო. მოციქულთა 34 კანონი, თუ კი ჩავხედავთ მის განმარტებით ტექსტებს, მაგალითად ტექსტი, რომელზედაც შემიძლია ახლა მივუთითო ესეთი პედალიონი, ესეთი შესანიშნავი წიგნი, კრებული, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კრებული, რომელიც სათაურის შემდეგია,
ნიკეის და ნიკეის შემდგომი მამების კანონთა განმარტებები, რომელიც 4 წიგნად არის გამოცემული, 4 ტემოულად. აი ამ ძალიან მნიშვნელოვან და ფუნდამენტალურ ტექსტებზე დაყრდნობით ჩვენ გეუბნებთ შემდეგს, რომ მოციქულთა 34 კანონი საუბრობს ერთ კონკრეტულ ფაქტზე, მაგალითად იმაზე, რომ ანტიოქიის და ალექსანდრიის ეპისკოპოსების უმაღლესი იერარქები ვერ თანხმდებოდნენ გარკვეულ საზღვრებში მათი მოღვაწეობის და იურისდიქციის დასადგენად მათ შეიმუშავეს ეს კანონი. ამ კანონში ნაჩვენებია ის, რომ უპირატესი ეპისკოპოსი, ესე იგი ერთი რომელიმე ეკლესიის აუცილებლად უნდა მოქმედებდეს საკუთარი საზღვრებში, საკუთარი საეკლესიო საზღვრებში და მას ხელს არ უნდა უშლიდეს მეორე ეპისკოპოსი. მე არ შევაწყენ მაყურებელს აი ამ დეტალებით თავს. მე კიდე ერთხელ გავიმეორებ ტექსტი, რომლის შესახებაც და წყარო, რომლის შესახებაც მე მივუთითე, პირდაპირ სრული პასუხისმგებლობით მოგახსენებთ, რომ არის მხოლოდ და მხოლოდ საუბარი ერთ კონკრეტულ ფაქტზე, ალექსანდრიისა და ანტიოქიის უმაღლესი იერარქების შორის წარმოშობილ დავაზე და მას არეგულირებს ეს კანონი და არავითარი შემხებლობა მას იმ პრობლემასთან არ აქვს, რაზედაც ჩვენ ვსაუბრობთ. მეორე კანონთან დაკავშირებით ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ერთი, ესე ვთქვათ, დეტალის რეგულირებას ეხება. ეს გახლდათ საეკლესიო ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, როცა ეკლესიაში სქიზმების ან ერესების წარმოშობამ ხშირად მოიტანა ესეთი შედეგი, რომ სასულიერო იერარქები, ამ შემთხვევაში არა მაღალი იერარქები, არამედ საეკლესიო პირები სამღვდელოების სახით ხშირად უჩივოდნენ ხოლმე უმაღლეს იერარქებს და ასეთი ჩივილით ისინი მიმართავდნენ სხვადასხვა ტიპის ორგანოებს ეკლესიაში, მათ შორის სასამართლოსაც და სასამართლომ დაადგინა, რომ პირები, რომლებიც სქიზმის ან ერესის გამო გამკვეთილები იყვნენ ეკლესიისაგან, მათ არ უნდა ქონოდათ შესაძლებლობა ეპისკოპოსის მიმართ გამოეყენებინათ რაიმე ტიპის ან მამხილებელი ან სხვა ტიპის სანქცია და ეს კანონი არეგულირებს სწორედ აი ამ შემთხვევას, რომელიც კონკრეტული ისტორიული ფაქტის ძალიან ჩაკეტილი და ვიწრო საზრისის მქონე, ასე ვთქვათ, ობიექტს წარმოადგენს და არეგულირებს სწორედ აი ამ კონკრეტულ შემთხვევას, რასაც ასევე არაფერი შემხებლობა არ აქვს საკითხთან, რომელთაც ჩვენ ვსაუბრობთ. ანუ 21 საუკუნის შურისძიებისთვის არ გამოდგება. არ გამოდგება არანაირად. მე და ბოლო კანონი, რომელზედაც თქვენ ვსაუბრობთ, არის ძალიან ერთ-ერთი საინტერესო, ასე ვთქვათ, ამ თვალსაზრისით. მე არაერთხელ მithქვამს და კიდევ ერთხელ მსურს გავიმეორო, რომ აქ ჩვენ საუბარი არ გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ მიტროპოლიტი პეტრე ცავა შემოვიდა სხვა ეპარქიის იურისდიქციის, ასე ვთქვათ, უფლებამოსილებაში და მან რაღაც გვარად დაარღვია ეს. რატომ? იმიტომ რომ მიტროპოლიტი პეტრე ცავა გახლავთ არა მხოლოდ ერთი კონკრეტული ეპარქიის მმართველი, არამედ გახლავთ ასევე წმინდა სინოდის წევრი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ სხვადასხვა ეკლესიებში ეს განსხვავებული პრაქტიკა არსებობს, წმინდა სინოდის წევრად არ ირიცხება ყველა ეპისკოპოსი, რომელიც წარმოადგენს ამა თუ იმ ეკლესიის ეპისკოპატს, არამედ ირიცხებიან ზოგჯერ ერთეულები ან მაქსიმუმ 10 წევრი, რაც გულისხმობს იმას, რომ წმინდა სინოდი როგორც ეკლესიის უმაღლესი მმართველობითი ორგანო, მას ზოგჯერ უწოდებთ ცენტრალურ მმართველობით ორგანოს და შესაბამისად არსებობს მეორადი მმართველობითი ორგანოები. ცენტრალური მმართველობითი ორგანო არის უფლებამოსილი და გააჩნია პირდაპირ ვალდებულება ილაპარაკოს ეკლესიაში მიმდინარე პრობლემებზე. ვინაიდან მიტროპოლიტი პეტრე ცავა წარმოადგენს წმინდა სინოდის წევრს და მაღალი იერარქს მიტროპოლიტია, მის პირდაპირ ვალდებულება გახლდათ ის, რომ მას ესაუბრა ეკლესიაში მიმდინარე პრობლემებზე. ჩვენ ამ დღეების განმავლობაში თვალს ვადევნებთ სწორედ ამგვარად კონცენტრირებულ, ამგვარად ფოკუსირებულ, ეს ვთქვათ, პრობლემაზე საუბარს და აშკარად ხედავთ, რომ აქ საუბარი იყო მხოლოდ და მხოლოდ ეკლესიაში მიმდინარე ზოგიერთ ისეთ ხარვეზე გადაცდომაზე ან პრობლემაზე, რაც გაისმოდა მიტროპოლიტის ან თავად ეს კანონიც ზოგადად, რომელიც დაწერილია ბევრად ადრე, ხო? ვიდრე თუნდაც მეორე 1000 წლეული დადგებოდა. როგორ უნდა მიუსადაგო ეს ყველაფერი? ძალიან სასაცილო მომენტია ხოლმე, მაპატიეთ, ამ სიტყვისთვის, მაგალითად, აქ იყვნენ ეპისკოპოსები, მღვდლები, ჩემთან გადაცემაში, რომელიც დაიბარეს და სწორედ ამ მუხლს ედავებოდნენ, რომ შენ შემოხვედი უწმინდესის ეპარქიაში კურთხევის გარეშე, ხო? მაგრამ მიტროპოლიტი პეტრე შემთხვევაში ერთ-ერთი უცნაურობა, ის მარტვილიდან ერთვებოდა ნაციონალურ ტელევიზიას. ანუ ის იმ განცხადებების უმრავლესობაში, რომელიც გააკეთა მან, საერთოდ არ იმყოფებოდა დედაქალაქში. და ბუნებრივია წაუყენო ეს მუხლი, რომელიც თავისთავად სასაცილოა, ხო, ტელევიზიის პირობებში, რომ არ გასცდეს ეპარქიას, ხო, იმიტომ რომ მაშინ ტელევიზია არ არსებობდა და რაღაცნაირად ეს მუხლი ალბათ ძალადაკარგულიც არის ამ თვალსაზრისით.
რა ზედავებიან გაუგებარია ისეც რომ წავიკითხოთ როგორც ამ შემთხვევაში წმინდა სინოდმა იგულისხმა. კი ბატონო, ჩვენ რაღაცნაირად გავიარეთ აი ამ კანონების ანალიზი, რამდენად შეესაბამებოდა ის მიტროპოლიტი პეტრეს ქმედებებს. ახლა ვისაუბროთ იმაზე, თუ ეს ყველაფერი არ შეესაბამებოდა მიტროპოლიტი პეტრეს ქმედებებს, მაშინ რატომ არის დღეს სანქცირებული ჭყონდიდელი მიტროპოლიტი? ჩვენ თვალსვადევნებთ უკვე 2000 წელია პროცესებს ეკლესიაში, სადაც სწორედ ასეთი ბუნდოვანი სურათებით გრძელდება რამდენიმე წლის მანძილზე საკითხების მოგვარების, ასე ვთქვათ, ეს სცენარი. ჩვენ ვერ ხვდებით უბრალოდ ძალიან ბევრ რაღაცებს, გვაქვს კითხვები, მაგრამ ეს კითხვები დღემდე პასუხგაუცემელი არის და ამ კითხვების მიღმა დგას სწორედ ესეთი სურათი, სრულად ბუნდოვანი სურათი. ეხლა მე დარწმუნებული ვარ, სვენელთა შორის არსებობს ძალიან დიდი ადამიანთა ჯგუფი, ძალიან დიდი, რომლებმაც მოისმინა და პირდაპირ დაიჯერა მაგალითად უმაღლესი სასულიერო პირის მიერ გაჟღერებული ეკლესიის წმინდა სინოდის წევრის მიერ გაჟღერებული ეს მუხლები და მართლაც დაიჯერა, რომ აქ დაიღვა 5 მუხლი, მაგალითად მოციქულთა 34, 22, 15 და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა მან გავლენა მოახდინა ამ ადამიანებზე და ჩათვალეს, რომ აი როგორ შეიძლებოდა რომ მიტროპოლიტ პეტრე წავას და ერღვია ეს მუხლები და თუ კი ეს ასე მოხდა, მაშინ ის აუცილებლად იმსახურებს სასჯელს. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არ არსებობს ესეთი სინამდვილე, ჩვენ რასთან გვაქვს რეალურად საქმე და მე მინდა რომ ცოტა დრო დაუთმოთ ამაზე საუბარს. აქ საუბარი არის ერთ ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტის დეფიციტზე, ეს გახლავთ განათლება ეკლესიაში და ადამიანებს, რომლებსაც ასეთი განათლება ან საერთოდ არ მიუღია არასოდეს, ამდაც დაუშვათ რაღაც ფრაგმენტულად და არ აქვს სრული წარმოდგენა საეკლესიო მართვისა და კანონმდებლობის წესებზე, რა თქმა უნდა, და აქვთ ძალაუფლება, შეუძლებელია მათგან, ასე ვთქვათ, არ მომდინარეობდეს და არ გახდეს ეს ადამიანები გარკვეული ტიპის პრობლემა ეკლესიისთვის და ჩვენ სწორედ ამ ფაქტებთან ვიწევს დღეს, ესე ვთქვათ, პირისპირ დგომა და მათზე საუბარი. მე მინდა ერთ ძალიან მნიშვნელოვან ფაქტზე შევაჩერო თქვენი ყურადღება, თქვენ გახსოვთ 2013 წელს საქართველოს უმაღლესი განათლების კანონში შევიდა ცვლილება, რომელმაც აღნიშნა შემდეგი, რომ უმაღლესი საფეხურზე ბაკალავრის, მაგისტრის და დოქტორანტურის მოპოვებისათვის არსებობს სახელმწიფოს მიერ დადგენილი წესები, მაგრამ ამ წესების მიღმა შესაძლებელია სასულიერო აკადემიამ, სემინარიამ მოიპოვოს საკუთარი, ასე ვთქვათ, და დაადგინოს საკუთარი წესები და ის არ დაექვემდებაროს უმაღლესი განათლების შესახებ ამ კანონის კონკრეტულ მოთხოვნას, ეს არის 35 მუხლი, მე მგონი სწორად მახსოვს და რა მივიღეთ ჩვენ ამის შემდეგ, მივიღეთ ის, რომ დაახლოებით რამდენიმე თვეში, აი ამ კონკრეტული ცვლილების შემდეგ, საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში მომზადდა გარკვეული ტიპის, ასე ვთქვათ, ინიციატივა პროტოპრეზიდენტ გიორგი ზვიადაძის და ერთ-ერთი მისი მხარდამჭერი გახლდათ ბატონი გიორგი ანდრიაძე. მომზადდა ინიციატივა იმასთან დაკავშირებით, რომ შედგენილი იყოს სია 10 ადამიანის წარმომადგენლობით, მათ შორის არიან შეიძლება რამდენიმე ადამიანი, რომელსაც ჩვენ აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ ესე ვთქვათ, აქვთ გარკვეული გამოცდილება და დამსახურება ეკლესიის წინაშე და ასევე აქვთ სკოლარული გამოცდილება თუ შეიძლება ითქვას, მაგრამ უმეტესობა მათ შორის ასეთი არ გახლავთ და ესეთ ამ ადამიანთა სია წარუდგინეს პატრიარქს და პატრიარქმა გარკვეული ჯგუფთან ერთად მოახდინა კურთხევა დოქტორებად ამ ადამიანების. ეს არის სრულიად უპრეცედენტო შემთხვევა, იმის სათქმელად დაგჭირდა ეს ამბავი, რომ აი რა ტიპის განათლების წარმოება ხდება საეკლესიო წიაღში და როცა ესეთი განათლების წარმოება თეოლოგიის დოქტორის ხარისხი თეოლოგიის დოქტორის ხარისხი მიიღო 10-მდე ბატონმა გიორგი ანდრიაძემ. მაგალითად ბატონმა გიორგი ანდრიაძემ და თუ თქვენ ყურადღებას მიაქცევთ ან მაყურებელი ყურადღებას მიაქცევს ფაქტს, როცა ამ საკითხებზე საუბარი იწყებოდა, ბატონი გიორგი ანდრიაძე მის ტიტულატურად ესე მედიასთან პირდაპირ მიუთითებდა, რომ ის არის, თქვენ წარმოგიდგენთ, თეოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი. ესე იგი, აქ ერთი დარგი არ ეყო მას, ძალიან მეცნიერება უნდა მოიცვას და ასეთი განაცხადით ის არაერთხელ ყოფილა მედიის წინაშე და საზოგადოების წინაშე. სავარაუდოდ ალბათ მას მიუთითეს ამის შესახებ და ჩვენ ბოლო განცხადებებით უკვე ხვდებით იმას, რომ ბატონი ანდრიაძე ეხლა უკვე თავს ჩვენ გვაცნობს, როგორც სამთავრობო საბჭოს ხელმძღვანელს ერთ წევრს ანდრია პირველწოდებულის უნივერსიტეტში
მე მინდა განსაკუთრებულად მიაქციოს მსმენელმა აი ამ დეტალს ყურადღება, ჩვენ აქ გვაქვს შემთხვევა, როცა ადამიანთა ჯგუფი ამ 10 ადამიანის სახით არის სრულიად იმ წესების დაცვის გარეშე აღმოჩენილი აი ამ ტიტულატურის ქვეშ, რომელსაც დოქტორობა ან პროფესორობა ქვია და ეს ადამიანები დღეს არიან სასულიერო აკადემიას სემინარიის პედაგოგები და თქვენ შეგიძლიათ მარტივად წარმოიდგინოთ ადამიანებს, რომელსაც არასოდეს ცხოვრებაში მსგავსი ტიპის საქმიანობა არ განუხორციელებია, არ იცნობს მეცნიერების სკოლარულ განვითარებას, ამა თუ იმ დარგისას, ისინი თავად ხდებიან სხვა ადამიანთა მასწავლებლები და რა იქნება ადამიანები როგორც მე შემიძლია ვიმსჯელო ალბათ იმსახურებდნენ რაღაც თვალსაზრისით ამგვარ მათ შორის ჩემი მეგობარიც არის რამდენიმე მე პატივს მივაგებ მათ მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ არსებობს წესი აკადემიური ხარისხის მოპოვების რომლის გარეშეც რომლის მიღმაც ნებისმიერი წესი დარღვევად და გამოცხადდეს ალბათ თქვენც არ გინახავთ გიორგი ანდრიაძის მიერ გამოქვეყნებული შრომა მე ძალიან არა მე იცით მე უფრო მეტი თქვა შემიძლია ბატონი გიორგი ანდრიაძე რამდენადაც ეს მე მახსოვს ეს ემთხვევა დაახლოებით ემთხვეოდა ჩემს სტუდენტობის პერიოდს, ის ცოტა უფრო ადრე სწავლობდა სემინარიაში და ის გარიცხული იქნა სემინარიიდან. და შემდეგ როცა ბატონი პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე აღმოჩნდა რექტორის თანამდებობაზე, მან სწორედ იმისათვის რომ წარმოიდგენდა გიორგი ანდრიაძეს მის ერთ-ერთ მოკავშირედ, ძალდატანებით, აი რამდენიმე წუთში დერეფანში შეაჩერა რამდენიმე პროფესორი და ბატონი გიორგი ანდრიაძესთვის მოამზადა სამაგისტრო დიპლომი დერეფანში ჩააწერინა ესე ვთქვათ ნიშნები აი ამ საფეხურისთვის ესე ვთქვათ გარკვეული სერტიფიკატის თუ დიპლომის მოსაპოვებლად. აი ამაზე შეიძლება ძალიან დაწვრილებით საუბარი აი ამ გვარ პრობლემებზე, რაც სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში განათლების პოლიტიკის წარმოების თვალსაზრისით მიმდინარეობს დღევანდელ ეკლესიაში და შეიძლება ვილაპარაკოთ ფაქტებით. ესე იგი ჩვენ ამას არ ვამბობ რა თქმა უნდა და მე პასუხისმგებელი ვარ, რასაც ამ შემთხვევაში აქ ვაჟღერებ, თუნდაც ეს ძალიან ძიმედ მოიჩვენოს ვინმეს, მაგრამ მე შემიძლია კონკრეტული ადამიანების, პირების მასწავლებლების, მათ შორის ლექტორების, ასე ვთქვათ, მოყვანა და მოხმობა, ვინსაც მართლა ძალდატანები დააწერინა გიორგი ზვიადაძემ დერეფანში ნიშანი ბატონი გიორგი ანდრიაძეს და ასე მივიღეთ ჩვენ გიორგი ანდრიაძე ჯერ მაგისტრის ხარისხით 15 წუთიანი, ასე ვთქვათ, დერეფნული სტატუსით ჯერ მაგისტრად და შემდეგ ესე ვთქვათ, აი ამ ეგრეთ წოდებული კანონით ნაკურთხი პროფესორი. აი ასეთი მიდგომა ეკლესიაში განათლების მიმართ შემდეგ არ უნდა გაგვიკვირდეს რომ წარმოშობს პრობლემებს თუნდაც ისეთივე ტიპის პრობლემას რაზედაც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ რომ გვისახელებს ეკლესია 5 კანონს სადაც პირდაპირ შემიძლია და შეიძლება კიდევ ერთხელ გავიმეოროთ ვთქვათ რომ აბსოლუტურად აცდენილი არის ის შინაარსობა და საერთოდ გაუგებარიას აი სამარცხვინოა თუ შეიძლება ესე ითქვას აქ არის მხოლოდ ერთი რამ ნაჩვენები რომ ადამიანები საერთოდ ვერ ერკვევიან საეკლესიო მართვის გამგეობის და საეკლესიო კანონების ესე ვთქვათ აღქმის, სწორად აღქმის აი ამ მნიშვნელოვან სფეროში. არადა არსებობს კარგად წაკითხვადი მუხლები, კარგად იდენტიფიცირებად ქმედებებთან მიმართებით, რომელიც შეიძლება წმინდა სინოდის სხვა წევრებზე გავრცელდეს, მაგრამ არ კითხულობენ ამას. ამას შეგნებულად არ კითხულობენ. ანუ არსებობს ის, რაც მიტროპოლიტმა პეტრემ თქვა სინოდის დატოვების შემდეგ, რომ სინოდი არის შერჩევითი სამართლის მატარებელი. იცით აი სინოდი არის მე ერთხელ უკვე თქვი, სინოდი მოძრაობს გარკვეული ინერციით. ჩვენ ხვდებით რომ ეს ინერცია არის თითქოს უკვე გარკვეულ ჩარჩოებში მოქცეული, მათ გააჩინათ რაღაც ერთგვარი წესები. სრულად უპრეცედენტო თუ შეიძლება ითქვას, არც ერთ პრაქტიკაში ეს არ ხდება, რომ სინოდი დაუშვათ გრძელდებოდეს 2 საათი ან 1 საათი. ეს არის ჩვეულებრივი შეკრება, სადაც უნდა განიხილებოდეს საკითხები, აზრთა, ასე ვთქვათ, გამოხატვის თავისუფლად, გათვალისწინებით სხვადასხვა პოზიციების, მე მათი შეჯერებით და ასე შემდეგ. ჩვენ ამას ვერ ვხედავთ. არ შეიძლება ეს ყველაფერი ხდებოდეს 1 საათში და 2 საათში, შეუძლებელი არის. აქ ხდებით უბრალოდ წინასა დაწერილი ტექსტ, სადაც უნდა იქნას, ესე ვთქვათ, აუცილებლად ყველა პოზიცია ან მორგებული, ან თუ კი ვინმე აქ გამოხატავს წინააღმდეგობას, უბრალოდ გარკვეული ოქმის სახით ჩაინიშნება, რომ ის წინააღმდეგობრივია მის პოზიცია, მაგრამ უმეტესად ფორმალობა არის ესეთი რამე. ხო, არც მინახავს, რომ ოქმში საჯაროდ. ესეთი ინერციით მოძრაობს სინოდი უკვე ამდენი წელია, ხო? ჩვენ ვადევნებთ ამას თვალს. შეუძლებელია ჩვენ ერთ ყისიერად რაღაც შედეგებზე ვილაპარაკოთ, თუნდაც ეს პროვოცირებული იყოს ძალიან მნიშვნელოვანი და პრობლემური ფაქტით. ეს შეუძლებელია, ასე უცებ მოხდეს, მაგრამ ჩვენ აუცილებლად უნდა ვეცადოთ, რომ გარკვეული, ასე ვთქვათ, მოდიფიკაცია
აპლიკაცია განიცადოს აი ამგვარმა წესებმა და კრიტიკის გარდა ეს თუ არის სხვა რაიმენაირად შესაძლებელი. ალბათ შესაძლებელია, აი მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია თუ კი აი ამ ტიპის პრობლემებს ჩვენ უფრო მეტ ესე ვთქვათ რეზონირებას მივცემთ, შეიძლება ითქვა საერთაშორისო საეკლესიო საზოგადოების მიმართ. არავის მე არ ვამბობ აქ ამ შემთხვევაში რომ რაღაც ამგვარი სივრცე არის თითქოს როგორც სტრასბურგი ეს, მაგრამ ეს არის დაახლოებით ის, რომ საეკლესიო საერთაშორისო საზოგადოება ჩვენ დავაფიქროთ იმას, რომ ერთიან ქრისტიანულ სხეულში, ქრისტეს სხეულში, ერთ-ერთ ეკლესიაში მიმდინარეობს პროცესები, რომელიც არ არის, ესე ვთქვათ, შეთავსებადი ქრისტეს აი ამ კანონიკურ წესებთან, მის ტრადიციებთან და იფიქროს ყველა იმაზე, როგორ შეიძლება ამ ტიპის პრობლემები ან გარკვეული ასე ვთქვათ, მოგვარება, დაძლევა, ან გარკვეული რეაქცია, იცით, აი ჩვენ გვიჩნდება ეს შეკითხვები და არა ვართ მარტო, არა ვართ ერთეულები, ათეულობით ან შეიძლება ასეულობით არის ესეთი ადამიანი, ვისაც დღეს ეკლესიაში აქვს ესეთი კითხვები. და ჩვენ გვინდა რომ ამ კითხვებზე მივიღოთ პასუხი, ჩვენ ვერ ვღებულობთ ამ კითხვებზე პასუხს 2000 წელზე მეტია. თქვენ როგორც ჩანს ამ კითხვების დასმაც არ შეგიძლია. არა, ჩვენ სვავდით ამ კითხვებს, მაგრამ ამაზე პასუხი არ იყო. მე გულისხმობ ამ შემთხვევაში მიტროპოლიტ პეტრეს, რომელიც გამოვიდა და მოდი ეს ნაწილიც რა შევაფასოთ. მოდი იცით აი მე თუ შეიძლება ერთი წამი დავამატებ მე ამ შემთხვევაში ჩვენობით როცა დამრავლობით ლაპარაკობ არ გულისხმობ ცხადია მიტროპოლიტ პეტრეც მე იდეას მივაკუთვნებ საკუთარ თავს და ადამიანებს ვინც ამ იდეას იზიარებს უბრალოდ მე თანამოაზრეობაში თუ კი აქ აღმოჩნდებიან იქნება ნებისმიერი ადამიანი საეკლესიო პირისახით და თუნდაც საერო პირისახით მე მათთან ვაიგივებ საკუთარ თავს და არა დავუშვათ პეტრე წავასთან მეც ასე ვიქცევი ხოლმე როდესაც ეს ჩვენს ვიყენებ ხო ამ ნაცვალსახელს ვიყენებ უბრალოდ ერთი რამ მაინტერესებს, როდესაც ის საუბრობდა მრავალ პრობლემაზე მიტროპოლიტი პეტრე, ნუ ეხლა რო ვიყო, ხო, ადვოკატუს დიაბოლი. ის ასახელებდა მრავალ ფაქტს, რომელიც შემოწმებადი არის, მაგრამ ნუ ამას ჭირდება რაღაც გარკვეული დროს, ახსრებს, ძალისხმევა ადამიანების მხრიდან გახებული და ძირითადად მისი ისრები, ასე ვთქვათ, მიმართული იყო პატრიარქის დივან რეფერენტის შორინა თეთრუაშვილის მიმართ. როგორც ჩანს, სინოდის თავმჯდომარემ, სხდომის თავმჯდომარემ, კათოლიკოს პატრიარქმა ჩათვალა, რომ შორინა თეთრუაშვილი კი არ აკეთებს ამ ყველაფერს. ან რაღაცაზე პასუხისმგებელი ქალბატონი შორინა კი არ არის, არამედ თავად არის და ბუნებრივია სწორედ ეს ნაწილი, რომ კლირიკოსი, რომელიც ეპისკოპოსს შეურაცხყოფს, განკვეთილი იქნეს, როგორც ჩანს, მიემართება იმას, რომ კათოლიკოს პატრიარქმა თავი უგრძნო შეურაცხყოფილად მას მერე, რაც მიტროპოლიტმა პეტრემ მის მიერ დანიშნული და მისი აზრის გამომხატული რაღაც თვალსაზრისით ქალბატონი ასე მწვავედ გააკრიტიკა და მას უმძიმესი ბრალდებები წაუყენა, რა. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ამ პროცესში მიტროპოლიტ პეტრეს მხრიდან მხოლოდ ქალბატონ შორენაზე და ნუ მის ოქროს თევზებზე, ხო? საუბარი ისე რომ მას არ უსაუბრია კათოლიკოს პატრიარქს ასე პირდაპირ. ეს იყო გარკვეული ნაბიჯი, გარკვეული გონიერების ფარგლებში გადადგმული ნაბიჯი მისი მხრიდან თუ რაღაც თვალსაზრისით მას არც სჯერა რომ მას მართლა სჯერა რომ შორინა თეთრუაშვილი ასე ვთქვათ კათოლიკოს პატრიარქსაც აკონტროლებს რაღაც თვალსაზრისით. თქვენ როგორ უყურებთ, რა დაინახეთ აი ამ განცხადებებში? დიახ, თქვენი ნებართვით მე კიდევ ერთხელ გამომტკიცებ ჩემს პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ აქ კონკრეტული მუხლი არ იქნა სწორად გაგებული. კონკრეტული მუხლი კიდევ ერთხელ ვამბობ, საუბრობს ფაქტზე, სადაც კლირიკოსად მიჩნეული არიან სქიზმატური ან ერეტიკული ჯგუფების წარმომადგენლები, რომლებიც ოდესღაც წარმოადგენენ ეკლესიას და შემდეგ მათ გაუჩნდათ ეკლესიის უმაღლესი იერარქიის მიმართ, რომელმაც გამოიტანა მათ მიმართ რაღაც სანქცია, დასჯადი სანქცია, მათ ეპისკოპოსის მიმართ გაუჩნდათ პრეტენზია და ისინი, ესე ვთქვათ, ყოველი ხონეს ხმარობენ იმისათვის, რომ მოახდინონ მისი დისკრედიტაცია. აი ამ კონკრეტულ ფაქტს არეგულირებს ეს კანონი. მას არ აქვს არავითარი შინაარსი. დიახ, შინაარსი. აქ ჩვენ ლაპარაკობთ კანონიერი იერარქია, პეტრეცავა კანონიერი იერარქია და შეუძლებელია ის განვიხილოთ ამ კანონის, ესე ვთქვათ, კონკრეტულ ან სუბიექტად ან ობიექტად. ეს გამორიცხულია ყოველნაირად აცდენილი და შინაარსობრივად კანონი მის რეგულირების ობიექტი. რაც შეეხება კითხვის მთავარ არსს, ჯერა თუ არა მიტროპოლიტ პეტრეცავას მე ვერაფერს გეტყვით. ან თქვენ როგორ დაინახეთ? მე თავად მოგახსენებთ ჩემს პოზიციას, მე მიმაჩნია რომ
პრობლემები რომლის წინაშეც დგას ეკლესია დღეს ან ჩვენ საუბრობთ შეუძლებელია უკავშირდებოდეს მხოლოდ ერთ ადამიანს და მით უფრო უკავშირდებოდეს ადამიანს რომელიც მას თუ კი მას თვალს მივადევნებთ მის ცხოვრებას დავინახავთ რომ ის საკმაოდ სუსტი პოზიციიდან იწყებს ამ ძალების აკრებას და უნდა აუცილებლად დავახასიათოთ ეს პროცესი ვინ გახდა მისთვის ამ ძალების განსაზღვრელი და შეუძლებელია ჩვენ დავინახოთ ადამიანები მოკავშირეების შესაძლებელია ან ინტერესები გარკვეული რომ მან ეს ძალა უფლება შეიძინოს და აქ აუცილებლად მივადგებით კიდე რაღაც ისეთ საკითხის ანალიზს რომელიც გულისხმობს რომ შორენა თეთროაშვილი ხო არ წარმოადგენს რაიმე გარიძალების ინტერესს რომლის გამოც თუნდაც პატრიარქი იძულებული გახდა ანგარიში გაეწია მისთვის და ასე შემდეგ ეს არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი რომლის შესახებაც მე თქმა უნდა არ შემიძლია საუბარი მტკიცებით ფორმაში და არც ნეუბრივად ამის უფლებას თავს არ მივცემ, მაგრამ არის ერთი ძალიან ბუნდოვანი საკითხი, რაც უკავშირდება ქალბატონის შორენა თეთროაშვილის ეკლესიაში აღმოჩენის ფაქტს, მას შემდეგ რაც მან ტრაგიკულად, ასე ვთქვათ, მის მეგობარი, არ ვიცი რა იყო ეს შემთხვევა, როგორც გვეუბნებიან და გვიხვდებიან ყოველ შემთხვევაში გარდაცვლილის ძმა, ქალბატონმა შორენა თეთროაშვილმა სულ მინიმუმ დაფარა დანაშაული, რომელიც უკავშირდებოდა ადამიანის გარდაცვალებას და ამ შემთხვევაში ეს ადამიანი ხვდება ეკლესიაში ჩვენ ადვილად შეიძლება თქვათ აქ და განავითაროთ შემდეგი აზრი რომ ვის მიმართ შეიძლება იყოს დავალებული ქალბატონის შორენა თეთროაშვილი ასეთ შემთხვევაში როცა მასზე არ დადგა კონკრეტული რაღაც სამართლებრივი ინტერესი ან დაუშვათ სანქცია რაც უბრალოდ უნდა ყოფილიყო ესეთი აქ ქონოდა ესეთი განვითარება მე ვის მიმართ შეიძლება იყოს დავალებული კათოლიკოს პატრიარქი თავად ძალიან ბევრი კითხვა ბატონო ლადო სწორად გამიგეთ ოფიციალური თვალსაზრისით გარე ადამიანებთან მე ამ კონფესიის გარედან უყურებ ამ ყველაფერს და ვაკვირდები არა არსებობს კათოლიკოს პატრიარქი რომლის ძალაუფლებაც არის დიდი მას ყავს მდივარ რეფერენტი რომლის ძალაუფლებაც ასევე იქნება დიდი იმიტომ რომ კათოლიკოს პატრიარქის ძალაუფლება არის დიდი მე თეორიულად ანუ ბუნებრივად ვაკვირდები რა სივრცე ამ ინსტიტუტს დიდი ხნის განმავლობაში შემიძლია დავუშვო რომ ქალბატონის შორენას პატრიარქის მიღმაც როგორც ეს ხდება ხოლმე ნებისმიერ ასე ვთქვათ იერარქიულ საფეხურზე შეუძლია რაღაც საკითხების გადაწყვეტა მაგრამ პატრიარქი წლების განმავლობაში ამის შესახებ იყო ინფორმირებული კათოლიკოს პატრიარქმა ყველაფერი იცოდა ქალბატონის შორენას საქმიანობის შესახებ იმიტომ რომ ღვთაემთავრებს ჰქონდათ საშუალება ეს ყველაფერი მისთვის ეთქვათ და ჩვენ როგორც ვიცით არაერთხელ და არაერთ გზის მიუხედავად ქალბატონის შორენას შესაძლო წინააღმდეგობისა ისინი შეეშვა პატრიარქთან ეს მოუხსენებით მაგრამ კათოლიკოს პატრიარქმა დატოვა ეს ქალბატონი მდივარ რეფერენტის თანამდებობაზე და დღეს უკვე მისი მთავარი კრიტიკოსი მიტროპოლიტი დიდი ხნის მიტროპოლიტი უკვე არის სანქცირებული ხოლო ქალბატონის შორენა რჩება თანამდებობაზე და რა მხოლოდ რჩება თანამდებობაზე მღვდელ გიორგი მამალაძეს იცავს თავისი ადვოკატი ხოლო ქალბატონ შორენა თეთროაშვილს საპატრიარქოს ინსტიტუციის ადვოკატი აი ამ პირობებში ცოტა უცნაური ამასთან ერთად მიტროპოლიტმა პეტრემ განაცხადა რომ პირადად კათოლიკოს პატრიარქმა მიიღო მისი გათავისუფლების გადაწყვეტილება აი ამ ყველაფერში ხომ არ ფიქრობთ რომ ჩვენ მაინც უნდა ვთქვათ რომ დიახ სინოდთან ერთად კათოლიკოს პატრიარქის პასუხისმგებლობის საკითხიც არის ის ძიმე ვითარება რომელიც ეკლესიაში სუფევს დიახ აი მე ადრეც ვთქვით, გავიმეორებ, რომ ეკლესიის 20 საუკუნოვან ისტორიაში არ არსებობს დაპირისპირება, არსებობს უამრავი ფაქტი დაპირისპირებისა სასულიერო პირებს შორის, მაგრამ არასოდეს ეკლესიის 20 საუკუნოვან ისტორიაში არ არსებობს ფაქტი დაპირისპირების, რომელიც ერთ მხარეს დგას ეპისკოპოსი და მეორე მხარეს დგას ქალი. ხო ეს თავის მხრივ ძალიან საინტერესოა, ჩვენ ამ შემთხვევაში შეიძლება ძალიან კომიკურ ვითარებაში ვიყოფებით და ამაზე ალბათ ფიქრი ღირს იმ ადამიანების მხრიდან, ვინც თვალს ადევნებს როგორც ძალაუფლების მქონენი აი ამ პროცესებს და მიიღოს ადეკვატური ასე ვთქვათ გადაწყვეტილება ამ მსგავს საკითხების ასე ვთქვათ დალაგების დროს. მეორე მნიშვნელოვანი საკითხიც აი მე ადამიანად შემიძლია გითხრათ უბრალოდ ერთი რამ რომ კათოლიკოს პატრიარქი ძალიან რთულ პერიოდში განაგებდა და განაგებს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიას ეს ვალდებულებები დატვირთულია უამრავი საპასუხისმგებლო მძიმე ძალიან რთული ესე ვთქვათ რაღაც
პროცესებით და ადამიანურად თქვა ერთი რამ რომ თუ კი ის დაინახავდა რომ აი ამ პროცესში მას ვინმე შეუქმნის კომფორტულ ზონას, რომელიც შეეშველება მართვის პროცესების, ასე ვთქვათ, გაადვილებაში, მოდი დაუშვათ ის, რომ შესაძლოა მას უარი არ ეთქვა ამაზე და ასეთად მან დაინახა შეიძლება ადამიანი, რომელსაც აღმოაჩნდა, უნდა ვთქვათ, ეს ნიჭი და ქალბატონ შორინას ეს ნიჭი გააჩნია. ჩვენ უნდა აქვე ვივარაუდოთ, რომ ქალბატონ შორინა მარტო არ არის აქ, შეუძლებელი ის მარტო იყოს, მას არ ქონდეს რაღაც გარანტია საიმისოდ, რომ მართვის ამ რთულ პროცესში, ამ რთულ გზაზე ის მხოლოდ და მხოლოდ იმედოვნებდეს საკუთარი ნიჭების ან უნარების გამოყენებას, თუ არა დაუშვათ რეალურად გარკვეულ ძალას და ძალაუფლებას, რომელიც მის უკან დგას. ეს პროცესი, აი სწორედ ამაზე მიუთითებდი, როცა ინერციაზე ვსაუბრობდი, უკვე დიდი ხანია ინერციით მოძრაობს. პატრიარქი, კათოლიკოს პატრიარქი ალბათ ფიქრობს, რომ არსებობს მის გვერდით ადამიანი, რომელსაც შეუძლია გარკვეული კომფორტი შეუქმნას, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ჩვენ თვალს ვადევნებთ მისი ჯანმრთელობის გაუარესებას და სულად ადამიანურია ალბათ ის ამბავი რომ ამ შემთხვევაში შეიძლება კათოლიკოს პატრიარქი სწორედ ამას გულისხმობს რომ მას ჭირდება. ამას რა ქვია, რას ეძახიან ხოლმე ბატონო ლადო კონფორმიზმს. კონფორმიზმს ხო, ნუ იქნებით კონფორმისტები ესე ქრისტეც ამბობს ხო. ეს არის ალბათ კრიტიკის საგანი ამ შემთხვევაში ჩვენ სხვას ვერაფერს ვიტყვით ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით, მაგრამ ერთი რამ ასევე უნდა ვაღიაროთ, რომ დიახ, ქალბატონი შორინა ყურადღების ცენტრში აღმოჩნდა სწორედ ამ უნარებისა და ნიჭების და შესაძლებლობების გამო, სავარაუდოდ, რომელიც ვერ შეძლო. ერთი რამ მინდა დავამატო, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ის ისტორია, რაც საუკუნოვანი ისტორიის სახით ვახსენეთ, სადაც ეს დაპირისპირების მომხარეს არასდროს ქალი ამდგარა. მეორე ძალიან ასევე მნიშვნელოვანი ფაქტია ის, რომ დღემდე არც ერთ საპატრიარქოში, შემთხვევაში მე პრეცედენტი არ მახსოვს, საკმაოდ კომპლექსურად ვსწავლობ ამ საკითხებს, რომ დივნის თანამდებობა ჰქონდეს ქალს. ეს უპრეცედენტო ამბავია. თქვენ მოგეხსენებათ, რომ დივანი გახლავთ პატრიარქის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რანგის თანამდებობა. მიუხედავად იმისა, შეიძლება დღეს თანამედროვე ტერმინით არ იყოს გადმოცემული დივნის ამგვარი, ასე ვთქვათ, უფლება-მოვალეობები, მაგრამ საეკლესიო ტრადიციაში მას აქვს საკმაოდ დიდი და მნიშვნელოვანი წონა, ვინაიდან იგი არეგულირებს თუნდაც ისეთ პროცესებს, რომელიც შესაძლებელია დადგეს პატრიარქის ინტრონიზაციის ან პატრიარქის მოსაყდრის არჩევის დროს და ეს არის ყველაზე საიდუმლოებითი წესი, რომელიც პატრიარქო კარზე ესე ვთქვათ სრულდება ხოლმე. ის აუცილებლად უნდა იყოს მამაკაცი, ეს არის დათქმა და ამაზე მიუთითებს არაერთი კანონისტი და კანონიკური წიგნი, რომ პატრიარქის დივანი უნდა იყოს მამაკაცი და არა ქალი. ახლა ფემინისტებს გარკვეული სიმპათიები გაუჩნდათ ქალბატონის შორინათ ეთერში. შესაძლებელია. შესაძლებელია. მე უკვე ვხედავ რამდენიმე გახარებულ ადამიანს. მაგრამ რო გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, დაპირისპირება საპატრიარქოში. ჩვენ ძალიან ხშირად გვიწევს ნებისმიერ ასე ვთქვათ საჯარო აქტორს და სპიკერს, ადამიანს, რომელიც აფასებს გარკვეულ მოვლენებს, გარკვეული ვარაუდების გამოთქმა. ამ ვარაუდებს ჭორებისგან განასხვავებს დაშვება, რომ ეს ვარაუდი შესაძლოა იყოს მცდარი. ამიტომ და გარდა ამისა, ამ ვარაუდის უკან დგას ძალიან კეთილი, ასე ვთქვათ, მიზანი შევინარჩუნოთ, დავაბალანსოთ გარკვეული ინსტიტუტები. და ამ ბალანსირებაში გულისხმობ არა მხოლოდ სახელმწიფოს, არამედ ეკლესიის დაბალანსების მცდელობასაც, მაგრამ ჩვენ, რასაც ცხადი გახდა ბოლო პერიოდში, ხედავთ აშკარა დაპირისპირებას გარკვეულ ადამიანებს შორის, გარკვეულ როგორც შემდეგ შეიძლება ვთქვათ, ჯგუფებს შორის, ხო? მე არ ვფიქრობ, რომ შესაძლოა ეს ჯგუფები რაღაც ყოველთვის ეს რაღაც კლანურად იმართებოდნენ და შესაძლოა კონკრეტულ მომენტში გარკვეული ინტერესების გარშემო ერთიანდებოდნენ. მაგრამ ფაქტია, რომ ეს თანამოაზრეობა არის ამ ყველაფერში. აი ამ ჯგუფების დახასიათება თქვენ თუ შეგიძლიათ როგორც ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში უყურებს ამ ინსტიტუტს. ჩემთვის ძალიან მყიფე არის ეს ესე ვთქვათ ჯგუფები, არ არის ეს ჯგუფები ესე ვთქვათ შემდგარდან გაერთიანებული რაღაც იდეის ან თუნდაც საზრისის ირგვლივ. ჩვენ ვხედავთ, რომ ეს საზრისები არ არის მყარი ეკლესიაში და მონაცვლეობენ ადამიანები ზოგჯერ ერთი ჯგუფიდან მეორეში, ან საერთოდ ვთქვათ გვეჩვენება, რომ იქნება მესამე ჯგუფი აი ამ პროცესში ახალი საზრისების შემდეგ ისევე
ირღვევა და ასე შემდეგ. ამიტომ მე ძალიან რთულად წარმომიდგენია, ასე ვთქვათ, ძალიან წყობრივ, სწორხაზოვანი მსჯელობა აი ამ შემთხვევაში, რომ არიან ადამიანთა ერთი თუნდაც ძალიან მცირე ნაწილი, რომელიც საკუთარ მოღვაწეობას სამუდამო მოღვაწეობას უძღვნის მაგალითად რაიმე იდეისადმი ერთგულებას. ეს იდეა არ ჩანს გამოკვეთილად როგორც გარკვეული მაგალითად ღირებულებითი იდეა, რაც ქრისტიანული ტრადიციის მიერ, ასე ვთქვათ, ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ ვალდებულება არის ყველასი, ეს ასე რო იყოს, მაშინ ჩვენ არ მივიღებდით სინოდს, სადაც ერთხმად იქნა ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება მიღებული, თითქმის ერთხმად იქნა გადაწყვეტილება მიღებული, აი ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით. ადამიანებს თუ არ აინტერესებთ, ან რა ეწერა ამ კანონში, ან როგორ შეიძლება ეს კონკრეტული საკითხი შეიძლება 40-ზე მეტ ადამიანს 55 ადამიანს ერთი და იგივე აზრი ქონდეს რაღაც საკითხზე ყოველად ესე ვთქვათ ყოველგვარი კრიტიკის ან განსხვავებული შეფასების გარეშე ეს ყველა წარმოუდგენელია. ამიტომ მე მიმაჩნია რომ რაღაც აკლია აი ამ ერთობას რომელსაც ჩვენ დღეს ხედავთ საქართველოს ადმინისტრაციის სახით და აკლია სწორედ ეს ფხიზელი სული აკლია ასე ვთქვათ სინდისთან გასწორებული თვალი აკლია რომელიც აუცილებელია იმისათვის რომ იცოცხლოს აი ამ ორგანიზმში, საეკლესიო მისტიურ ორგანიზმში, ქრისტეს ეკლესიაში, ქრისტეს სხეულში იცოცხლოს იმ სულმა, რომელიცაც ჩვენ აი ეს ყოველთვის ვეძებთ, ესე ფრთხილად, სულიწმინდა მიცოცხლოს, რომელიც აი გაქრება იმ მაშინ და იქ, სადაც არ არსებობს ასეთი ძიება, ასეთი კრიტიკული ძიება. სამაგერად ხო არ არის სინოდში ჭარბად პირველი იერარქიის მიმართ მორჩილება, ხო, იმიტომ რომ ასე რომ შეხედო, ეს ადამიანები ყველა არის იმ ადამიანის დროს გამორჩეული, რომელიც კათედრაზე ზის, ხო? კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის მხრიდან. თქო, განსხვავებული მოსაზრებები მათ აქვს, მაგრამ მისი ავტორიტეტი თუნდაც სინოდის ხდომაზე ადვილად წარმოსადგენია, რომ იყოს გარკვეულწილად რაღაც თვალსაზრისით მონარქიული. ანუ სადამდეც მას სურს, იქამდე შესაძლოა იყოს პლურალური. სადამდეც მას არ სურს, მე არ მეგულება ეპისკოპოსი, რომელიც ახლა უკვე მიტროპოლიტ პეტრეს გარდა, რომელიც ესე პირდაპირ გადავა პირველი იერარქიის ნებას, ხო? და მიტროპოლიტ პეტრეს რაღაც თვალსაზრისით, აი ახლაც არ გვინახავს, ხო? მისი გამოსვლება ამ სანქციების შემდგომ გარკვეულ მიზანს აღწევს, ხო? ანუ საეკლესიო აპარატი რაღაც თვალსაზრისით აი ამ დასავლური კათოლიკური კრიტიკის მიუხედავად, რომ ჩვენ არ გვჭირდება რაღაც დიქტატორი, ხო? აღმოსავლეთში ეს ხმა ყოველთვის მკვეთრად ისმოდა, ჩვენ მივიღეთ ადგილობრივ ეკლესიებში პაპები, არაფორმალური პაპები, რომლებიც ახლანდელი პაპებივით კი არ მართავენ ეკლესიას, არამედ მართავენ იმ პაპებივით, რომლებმაც გადააფასეს, ხო? ახლანდელმა პაპმა, რომელიც გადააფასა წინა პაპები, ხო? და ახლობით რაღაც მედიავისტური პაპიზმის მდგომარეობით. აი ამ პროცესში, აი ამ ასე ვთქვათ, უცნაურ სიტუაციაში რა არის გამოსავალი, გარდა იმისა, რომ თავად მღვდელმთავრები ამეტყველდნენ. თავად მღვდელმთავრებმა თქვან, რომ იცით რა არის ადგილობრივი კრება ძალიან კარგი რამეა, მაგრამ თქვენ წერა-კითხვა არ იცით. დიახ, მე ვფიქრობ, რომ გამოსავალი ეს არის ალტერნატიული პლატფორმების შექმნა. ეს არის პლატფორმები, რომელიც ალბათ უნდა გაჩნდეს საუნივერსიტეტო სეკულარულ სივრცეში და ადამიანებმა უნდა დაიწყონ მსჯელობა ისეთ საკითხებზე, რომელიც მე მიმაჩნია, რომ საკრალურობის აბროლიდან უნდა გამოვიდეს. თეოლოგიას რა თქმა უნდა გააჩნია საკითხთა წრე, სადაც აღწერილობითად საკითხი არის დოგმატური, შეუვალი, ასე შეიძლება ვთქვათ, მაგრამ შეიძლება მათ რიგს მივაკუთვნოთ მხოლოდ სამსჯელოდ რამდენიმე საკითხი, სხვა დანარჩენი საკითხი ეკლესიაში არის სოციალური ბუნების მქონე და შესაძლებელია მათზე ძალიან ცოცხალი მსჯელობა და აუცილებელიც კი. ამიტომაც ჩემი აზრით მე მივესალმები საქართველოში სახელმწიფო უნივერსიტეტებში ამდენიმე წამოწყებას, საინტერესო წამოწყებას ამემართულებით და ვისურვებდი, რომ რაც შეიძლება ბევრი იყოს ასეთი პლატფორმა, რაც შეიძლება ბევრი და ხშირად ველაპარაკოთ აუდიტორიებს საკითხებზე, რომელიც არის აქტუალური, მივცეთ მათ აკადემიური წარმოდგენა, ცოდნა ამ საკითხების ხედვის, გადაწყვეტის და ეს ჩემი აზრით შექმნით შესაძლებლობას საიმისოდ მომავალში, რომ ჩვენ გარკვეულ ესე ვთქვათ დიალოგში შევიდეთ იმ ჯგუფთან,
რომელიც დღეს საკუთარ თავს მიიჩნევს ჩაკეტილად, მაგრამ ვაიძულოთ მას, რომ არსებობს კიდე რაღაც აუცილებლობა და სივრცე ღიაობის, სადაც ჩვენ ყველამ ერთად უნდა შევქმნათ ეს ერთიანი, ასე ვთქვათ, საეკლესიო წიაღი, ჩანსაღი წიაღი. ჩვენ და მე საკუთარ თავს მივაკუთვნებ საეკლესიო თემს და ვარ გულშემატკივარი პროცესების და ნამდვილად მე ხელს არ მაძლევს არც ერთი ნიშნით ეკლესიაში მიმდინარე ან კრიტიკული პროცესები, ან პრობლემური პროცესები და ამდენად მე გულშემატკივრის პოზიციიდან შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის ეკლესიაში მიმდინარე პროცესების გაჯანსაღებას. არა მხოლოდ მართლმადიდებლებისთვის, არამედ იმ მოქალაქეებისთვისაც, რომელთაც მიგვაჩნია და აქედან გადავიდე შემდეგ თემაზე, რომელთაც მიგვაჩნია, რომ ასეთი არასამთავრობო ინსტიტუტი, ხო, როგორც არის ეკლესია, თუ ის იქნებოდა ჩვენს კონსტიტუციაში დეკლარირებული idეების, ასე ვთქვათ, გამტარი და ერთგული, რაც მას აღიარებული აქვს კონსტიტუციურ შეთანხმებაში, ის იქნებოდა მნიშვნელოვანი დამაბალანსებელი საქართველოს ხელისუფლების და ჩვენ ისე წარსული გვაქვს, ჩვენ ყიფე დემოკრატია ვართ, ჯერ კიდევ სუსტი დემოკრატია ვართ და ჩვენ გვჭირდება რაღაც თვალსაზრისით დავაბალანსოთ ხელისუფლება და ამ თვალსაზრისით კარგი შესაძლოა ყველაფერში არა, მაგრამ ეკლესია შეიძლება ყოფილიყო კარგი მოკავშირე. მაგრამ ეს ყველაფერი კარგად იციან ასევე ხელისუფლებაშიც. დიახ. თქვენ დაინახეთ თუ არა აი ამ პროცესში, აი ამ მამალაძის საქმეში, რომლის დეტალებში შესვლაც უკვე შეუძლებელია ისე რომ ბევრ რამეს არ წამოკრა ფეხი და ჩვენ ანგელოზები ვერ აგვიპყრობენ, ხო? ხელში სალმონის არ იყოს. ამიტომ მოდი ვთქვათ, მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად იმისა, ბრალეულია, არ არის ბრალეული ვიღაც ადამიანი, ამ პროცესში ნათლად გამოჩნდა სახელისუფლებო ინტერესი. ამასთან ერთად ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, წარსული გამოცდილება, არა მხოლოდ ამ ხელისუფლებამ, წინა ხელისუფლებისაც, როდესაც სახელმწიფო ცდილობდა ამ შემთხვევაში მართლმადიდებელი ეკლესიის რაღაც თვალსაზრისით გაჩუმებას, ფულის მიცემით და მოქრთამბას და მეორე მხრივ ქვეყნის მეორე ყველაზე დიდი რელიგიური ჯგუფი მუსლიმების სასულიერო ლიდერებს ნიშნავს და ათავისუფლებს სახელმწიფოს ეს ამ ეთერშიც არაერთხელ უთქვამს გადაყენებულ რომელიც თავისუფლად დანიშნული იყო სასულიერო პირსაც ხო მუსლიმს მაგალითად შეიხო აგი ფაქტბეროს ხო ანუ ჩვენ ხო აი ამ მიმართულებით რა საფრთხეს ხედავთ სახელმწიფო ერთი მხრივ და მეორე კონტროლირებული რელიგიური ჯგუფი იცით აი კონკრეტული ფაქტი ჩემი დაკვირვებით ეს რამდენადაც მე შევძელი ნამდვილად ტოვებს ესეთ შტაბის-დილებას რომ სახელმწიფო ამ შემთხვევაში შეიძლება ნეგატიური არ იყოს ესეთი ჩარევა, იყოს პოზიტიური განზრახვით, თუ შეიძლება ესე ვთქვათ, მაგრამ სწორედ ასეთად გვევლინება, მას აქვს რაღაც ინტერესი. მაგალითად, აი კონკრეტული ფაქტი და ეს ჩანაწერები ჩვენ ესე ვთქვათ დაახლოებით ეს შტაბის-დილებას გვიქმნის, რომ სულაც ხადი არის აქ მრავლობით ფორმებში გამოყენებული, ესე ვთქვათ, არაერთი ნაცვალსახელით და ასე შემდეგ, რომ აქ ეს რაღაც ჯგუფი მოქმედებს. და ამ ჯგუფის ერთ შემადგენლობაში შესაძლებელია მოიაზრებოდეს ასევე სასულიერო იერარქიაც და მათ შორის უმაღლესი სასულიერო იერარქიაც. მაგრამ რატომღაც ჩვენ ამის შესახებ ასე ვთქვათ პროკურატურიდან არ გვესმის და მე არ ვიცი, იცით, აი მე კიდე მაქვს კითხვა იმასთან დაკავშირებით, რომ ბატონი მამალაძე გიორგი, რომელიც დაკავებული გახლავთ, ფლობს ძალიან ბევრი ინფორმაციას ეკლესიაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და მას არერთხელ უთქვამს ეს ზოგჯერ წერილი სახით თუ ასე შემდეგ და ხوار ერიდება პროკურატურა სახელმწიფო ამ მიმართულებით საქმის განვითარებას, რაც შესაძლებელია ძალიან რთული შედეგების მომტანი იყოს და მამალაძის მიერ დასახელებული არაერთი სასულიერო პირი მოექცეს პროკურატურის ინტერესების ქვეშ და შესაძლებელია ეს სკანდალურიც აღმოჩნდეს გარკვეული გაგებით სახელმწიფოსთვის და სახელმწიფო ვთქვათ არ ანვითარებს აი ამ პროცესს აი ამ მიმართულებით. ეს ინტერესია რა თქმა უნდა სახელმწიფოსი ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ გავიმეორებ ის შესაძლებელია იყოს პოზიტიური ჩარევა თუ ასე აღწერთ ამ პროცესს ნეგატიური ჩარევა, მაგრამ უდავოდ ეს მე მეჩვენება რომ ასე ვთქვათ ამგვარი დაფარვა აი ამ ასე ვთქვათ ფაქტების უნდა ემსახურებოდეს ამ ინტერესებს. ზოგადად აი სახელმწიფოს ჩარევა რელიგიურ პოლიტიკაში არის უკვე კარგად აპრობირებული საბჭოური მოდელი. ასეთი პოლიტიკა მუშავდებოდა ლავრენტი ბერიას
კგბ-ს არქივებში და ჯოღნულებში თუ შეიძლება ესე ითქვას და რა თქმა უნდა არ ვისურვებდი რომ მე ასეთი სიცხადით დამენახა დღევანდელი ხელისუფლების ან ნებისმიერი ხელისუფლების 21 საუკუნეში განზრახვა რომ მას რელიგიებზე კონტროლის დაწესებით სურს ახალი მოდერნული ვითომ პოლიტიკის შექმნა რომელიც თავისი არსით იმეორებს საჭოურ კარგად გამოცდილ მავნებლურ პოლიტიკას და მე არ მინდა დავინახო ის რომ მაგალითად თუნდაც ისლამურ თემთან მიმართებაში ან ნებისმიერ რელიგიურ ჯგუფთან მიმართებაში ამ შემთხვევაში ალბათ განსაკუთრებული ინტერესის საგანს წარმოადგენს დასავლური ქრისტიანული პლატფორმის მქონე რელიგიური ჯგუფები სახელმწიფო ახორციელებს რაიმე ტიპის მანევრებს ან თქვენ ხედავთ ამას იმიტომ რომ ჩვენ მე პირადად არ მეპარებ რომ სახელმწიფო მოცემულ მომენტში ცდილობდა ამა თუ იმ ჯგუფის მხარდაჭერით ამა თუ იმ ჯგუფის დაზიანებას რომელზეც მიტროპოლიტი პეტრეც საუბრობდა მაგრამ ახლა ამ თემას არ შევეხოთ იმიტომ რომ ვისამე ინტერესში არ იყოს ეს ყველაფერი ხო მაგრამ შევჩერდეთ ზოგადად პოლიტიკაზე დღევანდელი ხელისუფლების პოლიტიკაზე ხო რადგან წარსული უკვე დიდი ხნის შეფასებულია და ამ თამაშის წესებით ხო არ უნდა ვითამაშოთ ხო რომ გამუდმებით დავაზუსტოთ იმ 9 წელსში რა ხდებოდა ხო იმიტომ რომ ჩვენ პირადად მე მრავალი რამ არ მომწონდა იქ ხო შევჩერდეთ დღევანდელ ხელისუფლებაზე თქვენ როგორ ხედავთ მათი პოლიტიკა რა არის რა არის ამოცანა მათი ამ რელიგიებთან ნუ ეს 9 წელი ისეთი ამბავია რომ ვიღაცას თავში ნამდვილად ამ 9 წლის დროს მოუვიდა ეს სიცხადით რომ რელიგიებზე კონტროლი განეხორციელებინა ეს ხდებოდა დავაღიაროთ სამწუხარო ფაქტი იყო და თქვენს მიერ მოყვანილი მაგალითად ვაგი ფაკპეროვის ზე მეორე მაგალითიც გახლავთ თქვენ ციციც ამის შესახებ არა ის სონიტურ თემში არის სწორედ გამოძახილი აი ამ პრობლემის 9 წლიანი მართლობის პერიოდიდან და ეს უკიდურესად დასაძრახია მაგრამ რა გააკეთა დღეს თანამედროვე ხელისუფლება 2014 წლის შემდეგ ხელისუფლებამ თუ ეს ასე სიცხადით არ ჩანდა დაუშვათ წინა ხელისუფლების პერიოდში დღეს უფრო ვთქვათ ძალიან ცხადად ჩანს პრემიერის აპარატს დაუქვემდებარა ინსტიტუცია რელიგიური საკითხების სააგენტო, რელიგიის საკითხის სახელმწიფო სააგენტო და ჩვენ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი გვიჩნდება, როცა ვუყურებთ მის ლიდერს, მის ხელმძღვანელს, ასევე მის საქმიანობას და ზოგჯერ ესე ვამბობთ ხოლმე ნახევრად ხუმრობით, რომ უსაფრთხოების ან უშიშროების საქმეს გაკეთება რელიგიის სახელით ხო არ განიძრახა სახელმწიფო. ეს ძალიან დიდი დანაშაული იქნება, თუ ესეთი ჩანაფიქრი არსებობს. რელიგია ძალიან ფაქიზის სფეროა. დღეს განვითარებული ქვეყნები ფიქრობს იმაზე, თუ როგორ აწარმოოს რელიგიური პოლიტიკა და ამაზე ფიქრობენ ინსტიტუტები და ინსტიტუციები. არ შეიძლება ეს აღქმული ან გაკეთებული იქნას ასეთი მარტივი სქემებით, რომელიც კიდევ ერთხელ გავემეორებ, უკიდურესად მოძველებულია, მასზე უკვე პასუხები არსებობს, ვიცნობთ ჩვენ მის შედეგებს. და ის შეუძლებელია რაიმე ფორმით გამოყენებადი იყოს 21 საუკუნისთვის. არ გვინდა დავინახოთ პროცესი ამგვარად, არ გვინდა დავინახოთ ისე პროცესი, რომ რელიგიის სახელი რელიგია გამოყენებული არის სხვადასხვა მისთვის შეუფერებელი მიზნების მისაღწევად. და ამიტომ გვინდა რომ ხელისუფლება იქნება ეს თუ საზოგადოება, ასე ვთქვათ, გამოვაფხიზლოთ აი ამ მიმართულებით და უთხრათ, რომ ეს ჩვენთვის ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანი სფეროა. მათთვისაც კი, ვისაც არც მიაკუთვნებს თავს არც რელიგიას და ასე შემდეგ და არის სეკულარული საზოგადოების სამოქალაქოს ნაწილის ვთქვათ წევრი და მან უნდა გაამახვილოს უპირველეს ყოვლისა აი ამ საკითხებზე ყურადღება და მიაქციოს ამას ყურადღება ყველა გამოვლინებით რაც ჩვენ სცენაზე ძალიან აშკარად ხდება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლადო სტუმრობისთვის. მე იმეს დავიტოვებ რომ თქვენ როგორც საეკლესიო სამართლის სპეციალისტი თქვენ გვეწვევით და ვისაუბრეთ მათ შორის თქვენს წიგნზე, რომელიც ახლა გამოვიდა და უფრო მეტად შევეცდებით საეკლესიო კანონიკის რაობის შესახებ და ასე ვთქვათ, მის საინტერესო ნაწილების შესახებ საუბარი გავშალოთ, იმიტომ რომ როგორც აღმოჩნდება ხოლმე, უცბად საზოგადოებრივ სივრცეს თავს დაატყდება ეს რაღაც საეკლესიო სკანდალი, რეალობა და შემდეგ თითოეული ტერმინი იმდენად მომზადებელია საზოგადოებრივ თავად მედიაც. თითოეული
ტერმინი ხდება სასწავლი პრაქტიკულად ყოველ შემთხვევაში. თუ რაღაც ვისწავლეთ საერო კანონმდებლობის შესახებ, საეკლესიოს შესახებ თითქმის არაფერი ვიცით და ხანდახან იერარქიასაც ვერ ასხოვებენ ხოლმე, ამიტომ მე იმედი მაქვს რომ დამეხმარებით საეკლესიას ამერტის მინიმალური ცოდნა მივცეთ მაყურებელს რა თქმა უნდა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა. საუბარი რელიგიაზე ამით დასრულებულია, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მომავალ კვირას. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ და არ დაგავიწყდეთ მოიწონოთ ჩვენი Facebook გვერდი.